სხეულა არც მერთი ჩვენი ყოვლადვეაც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. დიდება შენ ამერთო ჩვენო, დიდება შენ და მეუფეოზეცათაო ნუ გეშინისცემელო სულო ჭეშმარიტებისაო, რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღვსებ მადლითა შენითა, საუნჯეო კეთილთაო მომნიჭებელო ცხოვრებისაო, მოედა დაიმკვიდრე ჩვენ შორის და წმინდა მყვე ჩვენ ყოვლისაგან ბიძისა, დააცხონე სახიერო სულნი ჩვენი. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავ შეგვიწყალენ ჩვენ. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავ შეგვიწყალენ ჩვენ. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავ შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა და მარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ. ყველა წმინდაო სამებაო შეგვიწყალენ ჩვენ, უფალო გვიხსენ და გვილხინე ცოდათა ჩვენთაგან, მეუფეო შეგვინდე უსჯულოებანი ჩვენი, წმინდაო მოიხილე და განკურნე უძლურებანი ჩვენი, სახელისა შენისათვის. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდა სულსას და მარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნება შენი, ვითარცა ცათაშინ ეგრეთსა ქვეყანასა ზედა. ური ჩვენი არსობისა უნდა ჩვენ დღეს დაუმიდევენ ჩვენ თანადებნი ჩვენი ვითარცა, ჩვენ მიუტევ თანადებთა მათ ჩვენთან. და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსასწელსა, არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან, რამე თუ შენი არ სუფევა ძალი და დიდება მამისა და ძისა და წმინდისა სულისა, აც და მარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ. უფალო შეგვიწყალენ, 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 უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდისა სულსა და მარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ. მოდით აღვანისეთ მოგვიზო ჩვენსა ღმერთსა, მოდით აღვანისეთ და შევურდეთ ქრისტეს მეფესა და ღმერთსა ჩვენსა, მოდით აღვანისეთ და შევურდეთ თვით ქრისტესა მეუფესა და ღმერთსა ჩვენსა. მიწყალე მე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უსჯულოებაი ჩემი. უფრო ის გამბანე მე უსჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე რამე თუ უსჯულოებაი ჩემი მეუწყე ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემს არს მარადის შენ მხოლოსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე ვხავ, აითა განმართე სიტყვათაგან შენთა და წოჭაზა შენსა, რამე თუ ეს რა უსჯულოებათა შენ მიუდგა და ცოდვათა შენ მშოვენ დედამან ჩემან, რამე თუ ეს რა ჭეშმარიტებაი შეიყვარე უჩინონ და დაფარულნის იბრძნე შენსანი გამომიცხადე მე მას ხურომეუსუბიდა და განწმინდენ მე გამბანუმე დო ქრისტოსა განსპეტაგნე მას მინე მე გალობაი და სიხარულ და იხარებდნენ ძვალი და მდაბლებულნი გარმიაქცი პირი შენი ცოდათა ჩემთაგან და ყოველი უსჯულოებანი ჩემი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთან ღმერთო და სულისპლიგან მიახლე გვამსა ჩემსა, ნუ განმაგდებ მე პირისა შენსა სულსა წმინდა შენსა მიმიღებ ჩემგან მომეცმე სიხარული მას ცხოვრებისა შენსა და სული და მთავრისა და დამტკიცე მე. ვასწავლე უჯროლთა გზანი შენი და უხტონი შენ დამოიქცენ. იხსენ მე სისთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო, იხარებ ზენა ჩემი სიმართლესა შენსა უფალო, ბაგენი ჩემი ახვინა პირი ჩემ ცხოვრებას გებულებას შენსა. რამე თუ თუმცა გენება მსხვერპლი შენსა მიზერა მცაგუთხე რაქნეს მსხვერპლთისა სული შემოსული გული შემოსული და დამდავლებული ღმერთმა არა შეურაცხოს. კეთილი უყავ უფალო ნებითა შენთა სიონსა და აღაშენეს ღუდენ იერუსალიმისანი. მაშინ ქნეს მსხვერპლს სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწვენი. მაშინ შესწირენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაქმი. დიდება მამასა და ძესა და წმინდა სულსა და მარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ ამერთო. ალილუია, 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 დიდება შენ ამერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და მერთო ჩვენო, დიდება შენ და ზესთან ბრძოლო და უფალო ჯოჯოხეთისა და მტგუნველო, ხსნილი საუკუნოისა სიკვდილისაგან ქებულებას აღწერ შენ და დაბადებული და მონაი შენი, არამედ ვითარცა გაქვს მოწყალება გამოუთქმელი, ყოვლისა განსასწელისაგან მიხსენ მღაღადებელი შენი, იესო ძეო ღვთისაო შემიწყალე მე. ანგელოსთა შემოქმედო და უფალო ძალთაო, განმიღე მე გაცპუნებული გონებაი და ენა საქებელად ყოვლა წმინისა სახელისა შენისა. ვით არც არა პირველ ყრუსა და უთქვსა სასმენელი, განუხვენდა ღაღადებდი, ხმობდა ესრე: იესო ყოვლად საგვირველო ანგელოზთა საგვირველებაო, იესო ყოვლად ძლიერო მართალთა ძლიერებაო, იესო ყოვლად საყვარელო წინასწარმეტყველთა აღსრულებაო, იესო ყოვლად მშვიდო მონაზონთა სიხარულო, იესო ყოვლად მოწყალეო მღვდელთა სიტკბოებაო, იესო ყოვლად შემწყნარებელო მართველთა მოთმინებაო, იესო ყოვლად ტკბილო ღირსთა მხიარულებაო, იესო ყოვლად პატიოსანო ქალწულთა სიწმინდეო, იესო პირველ საუკუნეთაო ცოდვილთა ცხოვნებაო, იესო ძეო ღვთისაო შემი წყალე მე, ხილველი ქვრივსა ფრიად მგოდებელისა უფალო, რამე თუ ვით არც არა მაშინ მოწყალე იქმენ და ძემისი დასაფლელად წარღებული აღადგინე, ეგრეთვე ჩემზე და მოწყალე იქმენ, კაცთმოყვარე და ცოდვითა მომკვდარი სული ჩემი აღადგინე, ღაღადებელი, ალილუია. ცნობა საუცნაურისა ცნობად ფილიპე იძია და რქვა: უფალო მიჩვენე მე მამაი შენი, ხოლო შენ არ ქუმას ესოდენ ჟამ თქვენთანა ვარ და არა გრწამსა, რამე თუ მე მამისთანა ვარ და მამაი ჩემთანა არს, ეგრეთვე გამოუკვლეველსა შიშითა გიხმობ შენ. იესო ღმერთო პირველ საუკუნეთაო, იესო მეუფეო ყოვლად ძლიერო, იესო მეუფეო ყოვლად სულგრძელო, იესო მაცხოვარო ყოვლად მოწყალეო, იესო მფარველო ჩემო ყოვლად სახიერო, იესო განსწმინდენ ცოდვანი ჩემი, იესო ახოცენ ურჯულოებანი ჩემი, იესო მომიტევენ უსამართლოებანი ჩემი, იესო სასოებაო ჩემო, ნუ განმაგდებ მე, იესო შემწეო ჩემო, ნუ განმიშორებ მე, იესო შემოქმედო ჩემო, ნუ წარწმედ მე, იესო ძეო ღვთისაო შემიწყალე მე. ძალითა მაღლისაითა მოციქულნი შემოსენ იესო იერუსალიმსა, შემოკრებილნი მოსემეცა ყოველთა კეთილთა სათნოებათაგან განშიშლებულნი მხურალებითა სულისა შენი საწმინდისა და მომეცმე სიყვარულით გალობა შენ და ალილუია. მქონებელმა მდიდრად და მოწყალებისა მან მეზვერეთა და ცოდვილთა და ურძმნოთა მოუწოდე შენ იესო, აწმეცა ნუგულებელს ხომ მსგავსა არამედ ვითარცა მრავალ სასყიდლისა ნელსაცხებელი მიიღე გალობა ესე. იესო ძალო უძლეველო, იესო წყალობაო და უსრულებელო, იესო მშვენიერებაო ყოვლად ბრწყინვალეო, იესო სიყვარულო გამოუთქმელო, იესო ძეო ღვთისაო ცხოველისაო, იესო შემიწყალე მე ცოდვილი, იესო ისმინე ჩემი ურჯულებათა შინამიდგომილსა, იესო გამწმინდე მე ცოდვათა შინაშობილი, იესო განმანათლე მე უხმარი, იესო განმანათლე მე დაბნეული, იესო განწმინდე მე მციკლევანი, იესო აღმადგინე მე მეძავი, იესო ძეო ღვთისაო შემიწყალე მე. ხელვასა შინაგან მქონებელი გული სიტყვათა იჩვნეულისა დაინთქმოდა პეტრე, ხოლო გიხილა რა შენ იესო, ხორციელად წყალთაზე დამავალი გიცნა შენ ღვთა ჭეშმარიტად და ხელი ცხოვრებისა მირა იღო ხმახო. ალილუია. ეს მაბრმა საუფალო ხვიდოდი რა გზასაზე და ღაღატყო, იესო ძეო ღვთისაო შემიწყალე მე, მოუწოდენ და განუხვენ თვალნი მისნი, განმინათლენ წყალობითა შენითა, თვალნი გულისხმის ყოფისანი, განმიხვენ მეცა მხმობელსა და ღაღადებელსა შენსა. იესო მაღლითა შემოქმედო, იესო მდაბალთა გამომხსნელო, იესო ქვესკნელისა წარმომთხვენელო, იესო ყოვლისა დაბადებულისა შემომკობელო, იესო სულისა ჩემისა ნუ გეშისცემაო, იესო გონებისა ჩემისა განმანათლებელო, იესო გულისა ჩემისა სიხარულო, იესო გვამისა ჩემისა სიმართლეო, იესო მაცხოვარო ჩემო, მაცხონემე, იესო ნათელო ჩემო განმანათლემე, იესო ყოვლისა სატანჯველისაგან მიხსენმე, იესო მაცხონემე უღირსი, იესო ძეო ღვთისაო შემიწყალემე, ღვთითა გარდამო დინარითა სისხლითა ვითარცა მოგვიყიდენ ჩვენ პირველ ცხევისაგან ჯულისა იესო, ეგრეთვე გვიხსენ ჩვენ ბადეთაგან ხორციელისა ვნებისა და ბოროტისა უძღებისა გულის თქმისა ზრუნვისაგან მღაღადებელი შენ და ალილუია. იხილეს ღრმათა ებრაელთა ხატითა კაცობრივითა ხელითა კაცთა დამბადებელი და მეუფედ მცნობელი მისნი ისწრაფთეს რტოებითა სათნოყოფასა ოსანა სამღაღადებელნი, ხოლო ჩვენ გალობასა შევწირავთ შენ და მეტყველნი, იესო ღმერთო ჭეშმარიტო, იესო ძეო ღვთისაო, იესო მეუფეო ყოვლად დიდებულო, იესო კრაო მანკო, იესო მცხემსო ყოვლად საკვირველო, იესო მფარველო სიყრმისა ჩემისაო, იესო გამომზრდელო სიჩოებისა ჩემისაო, იესო სიქადულო ჟამსა სიპერისა ჩემისასა, იესო სასოებაო ჟამსა სიკვდილისა ჩემისასა, იესო ცხოვრებაო ჩემო შემდგომა დაღსრულებისა ჩემისა, იესო ნუ გეშისცემაო ჩემო განსჩასა შინაშენსა, იესო საწადელო ჩემო ნუ სირცხვილო მყოფმა ჟამსა შინა, იესო ძეო ღვთისაო შემიწყალემე. ქადაღმერთ შემოსილთა ხმანი და სიტყვანი აღასრულენ იესო, ქვეყანას აზედერა გამოშტი და დაუტევნელი კაცთა თანა დაუტევნელი იქმე და სნეულებანი ჩვენი იტვირთენ, ერიდგან წყრულებათა შენითა განუკურნებელთა გალობად ვისავეთ. ალილუია. გამობრწყინდა ქვეყანასაზე და ნათელი ჭეშმარიტებისა შენისა და განდევნა სასტური ეშმაკისა, რამე თუ კერპნი მათნი მაცხოვარო ჩვენო ვერ თავსდებელი ძალისა შენისანი და ეცნეს, ხოლო ჩვენ ცხოვრება მონიჭებულნი გიღაღადებ ჩვენ, იესო ჭეშმარიტო სასტურისა განდევნელო, იესო ნათელო უმაღლესო ყოვლისა ნათლისაო, იესო მეუფეო შეწანაო ყოვლისა სინტკიცეო, იესო ღმერთო მოქმედო წყალობისაო, იესო პურო ცხოვრებისაო განმაძღემე გაუმაძღარი, იესო წყარო გონებისაო მასუმე წყურველსა, იესო სამოსელო სიხარულისა შემოსემე შიშველი, იესო მფარველო სიხარულევანო დამიფარე მეუღირსი, იესო მომნიჭებელო მთხოველთაო მომეცმე მგლოვარება ცოდვათა ჩემთა, იესო წარწმედილთა მომქცეველო მოაქციე სული ჩემი, იესო გამხმელო კართა მრეკელთაო განახვენ გუნი ჩემი უბადრუკი, იესო გამომსყიდველო ცოდვილთაო განსწმიდენ ურჯულებანი ჩემნი, იესო ძეო ღვთისაო შემიწყალემე. გეგულებოდა რა საუკუნიდან დაფარულისა საიდუმლოისა გამოცხადება, ვითარცა ცხოვარი კოლა და მიყვანებული იქმენ იესო და ვითარცა ტარიგი წინაშე რისველისა მისა უხმო და ვითარცა ღმერთი მტრეთით აზდეგ და ზეცა დამაღლდი დიდებით და ჩვენცა შენთანა აღმადგინენ მღაღადებელნი. ალილუია. საკვირველი აგებული გვეჩვენა გამოგვიჩნდა რა ჩვენ უთესლოდ ქალწულისაგან განხორციელებული აღზდეგ საფლავისაგან და საფლავის აბეჭედნი არა და ასხენდა მოციქულთა თანა კართა ხშულთა ხორცითა შეხვედრა მისთვის განკვირვებულნი გიგალო. იესო სიტყვაო გარეშე მოუწერელო, იესო სიტყვაო თვალშეუდგამო, იესო ძალო მიუწვდომელო, იესო სიბრძნეო მოუაზრებელო, იესო ღვთაებაო აღუწერელო, იესო მეუფებაო დაუსრულებელო, იესო ხელმწიფებაო უძლეველო, იესო საყდარო ზღვარდაუდებელო, იესო სიმტკიცეო ყოვლად მაღალო, იესო უფლებაო საუკუნეო, იესო შემოქმედო ჩემო შენ მიცხალე მე, იესო მაცხოვარო ჩემო მაცხონე მე, იესო ძე ღვთისაო შემიცხალე მე. უცხოისა განკაცებისა ღვთისა მხილველი უცხო, ექნე დამაოსა სოფლისა და გონებაი საღვთოთა მიმართ ამივაქციოთ, რამე თუ ამისთვისა გარდამოხდა ღმერთი ქვეყანასა ზედა, რათა ზეცა და აღმიყვანეს ჩვენ ღაღადებელნი მისნი, ალილუია, ყოვლად იყო. ქვეყანათა თანა ცათაგან არა მოკლებული დიდებისაგან, რაჟამსა ნეფსით თვისითა ჩვენთვისა იგნო და სიკვდილითა თვისთა სიკვდილი ჩვენი მოაყვინა და აღდგომითა ცხოვრება მოანიჭა მღაღადებელთა. იესო სიტკბოებაო გულისაო, იესო სიმტკიცეო გვამისაო, იესო სინათლეო სულისაო, იესო მოსწრაფებაო გონებისაო, იესო სიხარული სვინდისისაო, იესო სასოებაო ჩინებულო, იესო ხსენებაო პირველ საუკუნეთაო, იესო ქებულებაო მაღალო, იესო დიდებაო ჩემო ზესთა უმაღლესო, იესო დიდებაო ჩემო ნუ მომიძაგებ მე, იესო მწყემსო ჩემო მომიძიე მე, იესო მაცხოვარო ჩემო მაცხონე მე, იესო ძეო ღვთისაო შემიცხალე მე. ყოველი ბუნება ანგელოზებრი დაუცხრომელად ადიდებს ყოვლა წმინდასა სახელსა შენსა იესო ცათაშინა, წმინდა არს, წმინდა არს, წმინდა არს ღაღადებელნი, ხოლო ჩვენ ცოდვილნი ქვეყანასა ზედა თხიერთა ბაგეთა მიერ გიღაღადეთ. ალილუია. ვიტორთა მრავალ ხმათა ვითარცა რა თევზითა უხმოთაო, ხედავ შენ და მე იესო მაცხოვარო ჩვენო, რამე თუ მეც არ არიან თქმად, ვითარ ღმერთი უცვალებელად კაცი იქმენ, ხოლო ჩვენ საიდუმლოს ამისა განკვირვებულნი სარწმუნოებით ვღაღადებ. იესო ღმერთო პირველ საუკუნეთაო, იესო მეუფეო მეუფებათაო, იესო უფალო უფლებათაო, იესო უსასოთა სასოებაო, იესო მგლოვარეთა ნუგეშინისცემაო, იესო გლახაკთა დიდებაო, იესო ნუ დამსჯი საქმეთა ებრჩემთა, იესო გამწმინდე მეწყალობითა შენითა, იესო განსდევნე ჩემგან მოწყინებანი ბოროტნი, იესო განმინათლე მე გული სიტყვანი, იესო მომეცმე ხსენება სიკვდილისა, იესო ძეო ღვთისაო შემიწყალე მე. ცხონება რა სოფლისა ინებე აღმოსავალო აღმოსავალთაო ბნელისა დასავლისა მიმართა ბუნებისა ჩვენი სამოხვედა დამდაბლდი ვიდრე სიკვდილამდე ამისთვის, უმეტეს ამაღლდა სახელი შენი უფრო ის ყოველთა სახელთასა და ყოველთა ნათესავთა ზეციურთა და ქვეყნიერთა განგვესმის. ალილუია. მეუფეო პირველ საუკუნეთაო, გეშინისცემელო ქრისტე ჭეშმარიტო განწმინდენ ჩვენ ყოვლისაგან ბიცისა, ვითარც არა განწმინდე ნათნი იგი კეთროვანი და განკურნე ჩვენ ვითარც არა განკურნე სულ იგი ვერცხლისა მოყვარე ზაქე მეზვერისა, რათა გიგალობენ შენ მოდიერად მღაღადებელნი. იესო საუნჯეო ხსნელო, იესო სიმდიდრეო დაულეველო, იესო საზრდელო სიმტკიცისაო, იესო სასმელო წარმოუცარიელებელო, იესო გლახაკთა სამოსელო, იესო ქრივთა შემწეო, იესო ობოლთა შემწყნარებელო, იესო მოღვაწეთა შეწევნაო, იესო მწირთა წარმართებაო, იესო მენავეთა მესაჭეო, იესო ღელვატეხილთა მყუდროებაო, იესო ღმერთო აღმადგინე მე დაცემული, იესო ძეო ღვთისაო შემიცხალე მე. გალობასა ყოვლად მობიესა შევწირავ შენ და უღისი გიღაღადებ ჩვენ ვითარცა ქანანელი იესო შემიცხალე მე, რამე თუ არა თუ სული არა მეცხეული მაქვს უნებითა გულის ცხრომითა მგზნებარე და კურნება მომეძღაღადებელსა. ალილუია. მათლისა მიმფენი ლამპარი ბნელ საშინაო მეცრებისასა მყოფთა პირველ გდევნიდარა პავლესა ღვთაებრივსა ხმისა ძალი გულისხმა უყავდა, სულიერ ისი დიცხეი აუწყე ეგრეცა მეცა დაბნელებული გუგანი სულისანი განმინათლე მღაღადებელსა. იესო მეუფეო ჩემო ყოვლად უმტკიცესო, იესო ღმერთო ჩემო ყოვლად უმტკიცესო, იესო შემოქმედო ჩემო ყოვლად ძლიერო, იესო უფალო ჩემო ყოვლად უკვდავო, იესო შემოქმედო ჩემო ყოვლად დიდებულო, იესო მასწავლელო ჩემო ყოვლად დიდებულო, იესო მწყემსო ჩემო ყოვლად მწყალობელო, იესო მეუფეო ჩემო ყოვლად შემწყნარებელო, იესო მაცხოვარო ჩემო ყოვლად მოწყალეო, იესო განმინათლენ საგრძნობელნი ჩემი დაბნელებული ვნებათაგან, იესო გამკურნე ხორცნი ჩემი დაწლულებული ცოდვათა მიერ, იესო გამწმინდე გონება ჩემი ამაოთა განზრახვათაგან, იესო დაიცავი გული ჩემი ბოროთა გულის თქმათაგან, იესო ძეო ღვთისაო ჩემი წყალე მე, მადლი მომეცმე ყოველთა თანამდებთა დამხსნელო იესო, და მიმითვალე მონანული ვითარცა მიითვალე პეტრე ვარისყოფელი შენი და მიწოდე მეცა დაღვრემილსა ვითარცა ძველად პავლეს მდევნელსა შენსა და ისმინე ჩემი მღაღადებელსა შენ და ალილუია გალობელი განკაცებისა შენისანი შეგასხან ჩემ ყოველნი ქებასა და გვრწამს თომასთან არამე თუ უფალი და ღმერთი ხარ მჯდომარე მამისათანა და ნებებელი გასჩა ცხოველთა და მკვდართა მაშინ უკვე ღირს ხავ მე მარჯვენით დგომასა მღაღადებელნი დგომასა იესო მეუფეო უწინარე საუკუნეთაო შემი წყალე მე იესო ყოავილო კეთილსუნნო განმასუნელე მე იესო სითბოებაო საყვარელო განმათბე მე იესო ტაძარო დაუსაბამო დამიფარე მე იესო სამოსელო ბრწყინვალეო შემამკე მე იესო მარგალიტო პატიოსანო განმაბწყინვე მე იესო თვალჩვენიერო ელვარე მყავ მე იესო მზეო სიმართლისაო განმანათლე მე იესო ნათელო ნათლისაგანო განმაბწყინვე მე იესო ხორციელთა და სულიერთა სენთაგან მიხსენ მე იესო ხელისაგან წინააღმდგომთასა განმარინე მე იესო ცეცხლისაგან უჩრდისა და სხვათა საუკუნეთა სატანჯველთაგან განმანთავისუფლე მე იესო ძეო ღვთისაო შემი წყალე მე მოი ყოვლად კბილო და ყოვლად მოწყალეო იესო მიიღეა წკნინი ესევე დრებაი ჩვენი ვითარცა მიითვალე ქრივის ორნი იგი მწვლილნი და დაიფარე სამკვიდრებელი შენი მტერთაგან ხილულთა და უხილავთა და ზედამოსვლისაგან უცხოთესთასა და ყოვლისაგან ჭირისა და სიყმილისაგან და ყოვლისა მწუხარებისა და სიკვდით შემოსილისა წყლებისაგან მომავლისა სატანჯველისაგან გამომიხსენ ყოველნი ღაღადებელნი შენი და ოჯახი ესე დეილისა იაკობისა ალილუია ოი ყოვლად კბილო და ყოვლად მოწყალეო იესო მიიღეა წკნინი ესევე დრებაი ჩვენი ვითარცა მიითვალე ქრივის ორნი იგი მწვლილნი და დაიფარე სამკვიდრებელი შენი მტერთაგან ხილულთა და უხილავთა და ზედა დამოსვლისაგან უცხოთესთასა და ყოვლისაგან ჭირისა და სიყმილისა და ყოვლისა მწუხარებისა და სიკვდილ შემოსვლისა წყლებისაგან და მომავლისა სატანჯველისაგან გამომიხსენ. ყოველნი მღაღადებელნი შენი და ოჯახი ესემდელისა იაკობისა და მონანი და მხევანი ღვთისანი ყოველნი ჩემ დამომართ ლოცვად ჩემოვედრებულნი ჩემი სულიერი შვილები ნათლულნი ჩემნი გაჭირვებულნი ობოლნი ქვრინი პატიმარნი უცხობასა მოგზაურობასა ტყვეობასა შინა მყოფნი ყოველნი მართლმადიდებლნი ქრისტიანენი შენ დამომართ საცოლებელნი შენი მოიმოდენი და ღვთისმოშებდა და ღვთისსიყვარულით მაცხოვრებელნი ალილუია ოი ყოვლად ტკბილო და ყოვლად მოწყალევისო მიაწკნიგენი იღიაწკნინი ესე ვედრებაი ჩვენი ვითარცა მიითვალე ქრივის ორნი იგი წვლილი და დაიფარე სამკვიდრებელი შენი მტერთაგან ხილუთა და უხილავთა და ზედა მოსვლისაგან უცხო თესთასა და ყოვლისაგან ჭირისა და სიყმლისა და ყოვლის სამწუხარებისა და სიკვდილ შემოსვლილი საწყულებისაგან და მომავლისა სატანჯველისაგან გამომიხსენ ყოველი ღაღადებელნი შენი ოჯახი ესე მდელისა იაკობისა და ყოველნი აქა მოხსენიებულნი ალილუია ანგელოსთა შემოქმნო და უფალო ძალთაო განმიღე მე გაცფუნებული გონებაი და ენაი საქებელად ყოვლადწმისა სახელისა შენისა ვითარცა რა პირველ ყრუსა და უტყსა სასმენელი განუხვენ და ღაღადებით ახმობ და ესრედ იესო ყოვლად საკვირველო ანგელოსთა საკვირველებაო იესო ყოვლად ძლიერო მართალთა ძლიერებაო იესო ყოვლად საყვარელო წინასწარმეტყველთა აღსრულებაო იესო ყოვლად მშვიდო მონაძუნთა სიხარულო იესო ყოვლად მოწყალეო მღვდელთა სიტკბოებაო იესო ყოვლად შემწყნარებელო მართველთა მოთმინებაო იესო ყოვლად ტკბილო ღირსთა მხიარულებაო იესო ყოვლად პატიოსანო ქალწულთა სიწმინდეო იესო პირველ საუკუნეთა ოცოდვილთა ცხოვნებაო იესო ძე ღვთისაო შემიწყალე მე ზეს დამბრძოლო და უფალო ჯოჯოხეთისა და მწკუნველო ხსნილი საუკუნოისა სიკვდილისაგან ქებულებას აღწერ შენ და დაბადებული და მონაშენი არამედ ვითარცა გაქვს მოწყალება გამოუთქმელი ყოვლისა განსასწრელისაგან მიხსე ღაღადებელნი შენი იესო ძე ღვთისაო შემიწყალე მე უფალო იესო ქრისტე ღმერთო ჩვენო რომელმან გამოუთქმელისა გასმოყვარებისთვის შენისა უკანასკნელისა ჟამსა ხორცი შეის მარადის ქალწულისა მარიამისაგან ვადიდებ ჩვენსა ჩვენ და მომართ საცხოვნებელსა განგებულებასა მონანი შენი მე უფეო გიგალობ შენ რამე თუ შენ მიერ მამასა შევემეცნენით გაკურთხებ შენ რამე თუ შენ მიერვე სულიწმინდა ქვეყანასა მოეფინა თაყვანისცემთ ხორცია მშობელსა ყოვლადწმინდისა დედისა შენისა რომელი ასეთსა საშინელსა საიდუმლოსა მსახურ ექმნა ვაქებთ ანგელოსთა შენთა გუნდსა ვითარცა მაქებელი და მსახურნი შენისა და დიდებისანი ნატრი წინამორბედსა შენსა იოანესა რომელმა ნათელგცა შენ უფალო თაყვანისცემ წინასწარმეტყველთა შენთა რომელთა ქადაგე შენ ვადიდებ წმინდათა მოციქულთა შენთა შევასხამთ ქებასა მოწამეთა შენთა მღვდელთა შენთა განვადიდებ და თაყვანისცემთ ღირსთა შენთა და ყოველთა მართალთა შენთა უგალობ ესე ვითარსა სიმრავლესა საღვთოისა გუნდისასა ლოცვად შევწიროთ შენ და ყოვლად მოწყალისა ღმრთისა მონანი შენი და ამისთვის სავითხოვ შენდობასა ცოდვათა ჩვენთასა რომელიცა მოგვანიჭემეო ხებითა ყოველთა წმინდათა შენთათა უფრო ის გამოუთქმელთა შენთა მოწყალებათათვის რამე თუ კურთხეულ ხარ შენ უგუნისამდე ამინ ღირს არს ჭეშმარიტად რათა გადიდებდე ჩემ ღვთისმშობელო. რომელი მარადის სანატრელი იქმენ, ყოვლად უვიწოდა დედად ღვთისა ჩვენისა, უპატიოსნესა ქერუბიმთასა და აღმატებით უზესთა ესა სერაბინთასა, განუხსნედა მშობელსა სიტყვისა ღვთისასა, ხოლო საღვთისმშობელსა გალობით გატირებდე. მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. უფალო შეგვიცხალენ, უფალო შეგვიცხალენ, უფალო შეგვიცხალენ, სახელითა უფლისათა, მაღალ ყოვლად უსამდელო ესო მეუფეო გვაგურთხე. უფალო იესო ქრისტე, ძეო ღვთისაო, ლოცვითა ყოვლადწმინდისა დედისა შენისათა, ღირსთა და ღმერთ ჩემოსილთა მამათა ჩვენთათა და ყოველთა წმინდათა შეგვიწყალენ ჩვენ. ამინ. მშვიდობიანი კვირა დღეს მებოდადებო. დროებით მიყვარხართ. უნდა გავერთიანდეთ, უანგაროთ. მშვიდობიანი დღე ყველას დროებით.